საკონცერტო ტურნეს დაგეგმა საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესია. ის მოითხოვს ოპტიმალური ლოკაციების და თარიღების დაგეგმას, რაც დამოკიდებულია ლოგისტიკურ ფაქტორებზე, მრავალშემატკივართა რაოდენობასა და სცენის ხელმისაწვდომობაზე. შიდა ბიუჯეტი გაწერილია ისეთ საკითხებზე, როგორიცაა ტრანსპორტირება, დაბინავება, სპეციალური აღჭურვილობა და სცენის დაქირავება. შესაბამისად, ხარისხიანი შოუს დაგეგმისთვის დიდი ბიუჯეტია საჭირო და შესაბამისად თანხის უკან ამოღების მიზნით ეს ყველაფერი ბილეთების საფასურზე ისახება. საბოლოო ჯამში კი მსმენელს დაუვიწყარი მოგონებები და შთაბეჭდილებები რჩება, რაც როგორც წესი მთელი ცხოვრების განმავლობაში არის გამყოლი. დღეს მსურს იმ ხუთი საკონცერტო ტურნეს შესახებ გიამბოთ, რომლებმაც ყველაზე დიდი შემოსავალი მიიღეს მუსიკის ისტორიაში. მეხუთე ადგილი YouTube. YouTube 360 გრადუსის ტურნე. წლები 2009-2011. შოუების რაოდენობა 100. შემოსავალი 786 მილიონი დოლარი. 360 გრადუსიანი ტურნე ასახავს სცენის მდგომარეობას, რადგანაც ეს იყო ყველაზე დიდი სცენა კონცერტების ისტორიაში. ტურნეზე გამოიყენებოდა გიგანტური სცენა, აგებული ისე, რომ მსმენელს ჯგუფის ხილვა ნებისმიერი წერტილიდან შეეძლო. მრგვალ 360 გრადუსიან სცენაზე დამონტაჟებული იყო 4 გიგანტური ფეხის მსგავსი საყრდენი და მრგვალი 50 მეტრიანი ეკრანი, რომელზეც ასევე ნებისმიერი წერტილიდან ჩანდა ვიდეო კადრები. ასეთი სცენისაწყობას ძალიან დიდი დრო ესაჭიროებოდა, რის გამოც ჯგუფმა წინასწარ გაამზადა სხვადასხვა კონტინენტებისთვის სამი სცენა, თითოეულში კი 30 მილიონ დოლარზე მეტი გადაიხადა. ამასთანავე 360 გრადუსიანი ეკრანი საშუალებას აძლევდა ბენდს 25%-ით გაეზარდა დასწრებადობის მაჩვენებელი, შედეგად კი 60 სხვადასხვა არენასა თუ მოედანზე დამყარდა დასწრებადობის რეკორდები. ოფიციალური საიტიდან ბილეთები შეძენა 30 დოლარიდან იწყებოდა და 250 დოლარამდე ადიოდა, ხოლო შავ ბაზარზე ფასები 3000 დოლარიდან იწყებოდა. ამას გარდა შემოსავლის წყარო იყო პარკირება და კვების ობიექტები, საიდანაც საშუალო შემოსავალი 300000 დოლარს აჭარბებდა. მეოთხე ადგილი ეჩირანი, Divide ტურნე. წლები 2017-2019, შოუების რაოდენობა 245, შემოსავალი 766 მილიონი დოლარი. ამ ტურნემ უწყვეტი მგზავრობის მაჩვენებლით რეკორდი მოხსნა, რადგან ინგლისელი მომღერალი 893 დღის განმავლობაში გზაში იყო. 2017 წლის 26 თებერვალს შირანის ტურნე დაანონსდა და ბილეთებიც უმოკლეს ვადაში გაიყიდა. მოთხოვნა კი იმდენად მაღალი იყო, რომ ეს შოუების დამატება დასჭირდა ლონდონში, ტურინსა და სანტიაგოში. განსაკუთრებული აქტიურობა შეინიშნებოდა ირლანდიელების მხრიდან, რომლებმაც 7 შოუსთვის გამოყოფილი 300000 ბილეთი რამდენიმე საათში შეიძინეს, ასეთი რამ კი ირლანდიის მიწაზე მანამდე არ მომხდარა. ოკეანეთის მიწებზე ინგლისელმა 1 მილიონზე მეტი ბილეთი გაყიდა და ასევე 18 კონცერტი ჩაატარა სტადიონებზე, რაც რეკორდია. ჯამში 255 შოუს 9 მილიონამდე ადამიანი დაესწრო 53 ქვეყანაში, რაც კიდევ ერთი გასაოცარი შედეგია. მესამე ადგილი ელტონ ჯონი, გამოსამშვიდობებელი ტურნე. წლები 2018-2023, შოუების რაოდენობა 330, შემოსავალი 929 მილიონი დოლარი. ელტონ ჯონის Farewell Yellow Brick Road-ი 2018 წლის სექტემბერში დაიწყო და 3 წლის განმავლობაში უნდა გაგრძელებულიყო, თუმცა პანდემიისა და სხვა საკითხების გავლენით ტურნე რამდენჯერმე გადაიდო და საბოლოოდ 323 ჩატარებული საერთაშორისო კონცერტის შემდგომ გასული წლის ივლისის ჩათვლით გაგრძელდა. Billboard Box Score-ის მონაცემებით ელტონ ჯონის გამოსამშვიდობებელი ტურნეს ფარგლებში გაყიდული ბილეთებიდან მიღებულმა შემოსავალმა 900 მილიონს მიაღწია და გახდა პირველი საკონცერტო ტურნე, რომელმაც 900 მილიონიანი ბარიერი გადალახა. აღსანიშნავია, რომ ელტონ ჯონი Box Score-ის ისტორიაში ყველა დროის ყველაზე მაღალი კარიერული შემოსავლის მქონე სოლო შემსრულებელიცაა. Box Score-ის უახლესი მონაცემებით 1986 წლის შემდეგ ელტონ ჯონის მიერ გამართული მუსიკალური ტურნეების ფარგლებში საერთო ჯამში 20 მილიონი ბილეთი გაიყიდა. გამოსამშვიდობებელი რეკორდული ტურნეს წყალობით კი მუსიკოსის მიერ კარიერის განმავლობაში გამომუშავებული მთლიანი შემოსავალი თითქმის 2 მილიარდამდე გაიზარდა. როგორც ერთ-ერთ უკანასკნელ ინტერვიუში ინგლისელმა მუსიკოსმა განაცხადა, იგი სამომავლო ტურნეების გაგრძელებას აღარ გეგმავს, თუმცა კვლავ განაგრძობს მუსიკის შექმნას, ჩაწერასა და გამოშვებას. მეორე ადგილი Coldplay, Music of the Spheres World. წლები 2022-2024, შოუების რაოდენობა 156, შემოსავალი მილიარდი დოლარი. Coldplay-მ ყველაზე მაღალ შემოსავლიანი როკ ტურნეს ტიტული ჯერ ელტონ ჯონს ჩამოართვა, შემდეგ კი ისტორიაში პირველი როკ ჯგუფი გახდა, რომლის გასტროლები შემოსავალმაც მილიარდს გადააჭარბა. Billboard-ის ინფორმაციით, მხოლოდ ივლისში გამართულ 11 კონცერტში Coldplay-მ 575000 ბილეთი გაყიდა და 72.2 მილიონის შემოსავალი მიიღო, რითაც Box Score-ის რეიტინგის სათავეში მოექცა და მილიარდიან ნიშნულსაც გადააჭარბა.
დააჭარბა. ჯგუფმა მსოფლიოს გარშემო მოგზაურობა 2022 წლიდან დაიწყო და 25 აგვისტოს ჩათვლით 9.3 მილიონი ბილეთი გაყიდა. ტურნე წელს ოქტომბერში დასრულდება იმის გათვალისწინებით, რომ ტურის ფარგლებში ბენდმა 15 კონცერტი უნდა ჩაატაროს და თითოეულზე საშუალოდ 50.000 ბილეთი იყიდება. ბილბორდის პროგნოზით Music of the Spheres-ზე გაყიდული ბილეთების რაოდენობა დამატებით 10 მილიონს გადააჭარბებს. ბენდის კონცერტებზე დასწრებადობის ასეთი მაჩვენებელი ბილეთის საშუალო ფასმაც განაპირობა, რაც $67-ითაა შეფასებული, რაც ასევე სხვა შემსრულებლების ბილეთების საფასურზე დაახლოებით 25%-ით ნაკლებია. Coldplay მიმდინარე ტურნესთვის ფასების თითქმის უცვლელად შენარჩუნება ნაწილობრივ პანდემიის გაურკვევლობის გამო გადაწყვიტა. ბენდის ახალი ალბომი Moon Music 4 ოქტომბერს გამოდის, რაც იმას ნიშნავს, რომ მიმდინარე ტურნეს დასრულების შემდეგ ჯგუფმა შესაძლოა კონცერტების ახალი სერიაც დაიწყოს. პირველი ადგილი Taylor Swift-ი Eras Tour-ზე. წლები 2023-2024, შოუების რაოდენობა 131, შემოსავალი $1.019 მილიარდი. Taylor Swift-ის Eras Tour-ი ისტორიაში პირველი ტურნე გახდა, რომლის შემოსავალმაც მილიარდიან ნიშნულს გადააჭარბა. ამ შედეგის მისაღებად Swift-მა 60 კონცერტი ჩაატარა და 4.35 მილიონი ბილეთი გაყიდა. Pop Warsclaw-მა მერჩების გაყიდვიდან 200 მილიონი გამოიმუშავა. ტურნეს შესახებ გადაღებული ფილმი კი სახელწოდებით Taylor Swift-ზე Eras Tour გამომუშავებული $250 მილიონით ყველა დროის ყველაზე შემოსავლიანი საკონცერტო ფილმი გახდა. Swift-ის კონცერტებს მილიონობით ადამიანი ესწრება და უფრო მეტ თანხას ხარჯავენ, ვიდრე სხვა კონცერტების დროს. ასევე იმ ქალაქებში, სადაც ამერიკელი კონცერტებს მართავდა, სასტუმროების ფასები 100-150%-ით იზრდებოდა. ჟურნალმა Time-მა Taylor Swift-ი სწორედ ამ საკონცერტო ტურნეს გამო 2023 წლის ადამიანად დაასახელა. 34 წლის მომღერალი Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ქალების 2023 წლის 5-ეულშიც მოხვდა, რაც უმეტესწილად მისი ეკონომიკური გავლენის დამსახურებაა. ტურნე 8 დეკემბერს კანადაში დასრულდება და სავარაუდოა, რომ შემოსავალმა შესაძლოა დამატებით რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი კიდევ მოიტანოს.